ესა Broken Dreams Part 4-ში. რა 4-ში, 3-ში. ყველაზე ბოდიში, ყველა დიდი ბოდიში. კაი, ავიღოთ ჩვენი რკინები. მოკლედ, ახლა უყურეთ რა მოხდა რა. Cave-ში ვიყავი. ჯეიმონჯები ვიპოვე, ანუ დაიმონდები იგივე. და გავაკეთე ორი ცალი ხმალი და ეს რო გამიტყდება მე მაგას ავიღებ. ან ესე შევაკეთებ. ბამ ბომ ბიმ, კაი, არ დავხარჯო ხა. ეს ვიცით. დანარჩენი ყველაფერი მაქვს cave-იდან, water bucket-ით ხა უნდა და პიკეიციც გავაკეთე, არა და სხვა რაღაცა, აი ის მინდოდა რა გამეკეთებინა. ქვალის გლიჩი ვისწავლე. პროსტა იხარჯება მე. სტიკით არ იწვება? ან პურით? აი იწვება სტიკით, კი. მაშინ სტიკს ავხარჯავ ხოლმე. მოიცა, პიკექსით შევწვამ ძმა, არ იწვება? აი ავიღოთ. ეხა არმორი გავაკეთოთ. არმორი. ავიღო ეს. დავაი და გველი აქ ჩავდოთ. დავაი. Why not? Let's make iron armor. Diamonds კრაფტავდი. 1 2 3 4. მოიცა არა, მოიცა. ეს გააკეთე. Iron legging. სომ. კაი, აქ შედი. არა, აქ არა, აი აქ. მე Y დავკრაფტე მეგობრებო და ეხა განახებთ როგორია Y. ორი ჯეიმონჯი გვაქვს, ხმალი შეგვიძლია გავაკეთოთ. მაგრამ არ მინდა. ბიჭო, აი ეს რატო დავკრაფტე აი ეს? განახებთ როგორია Y. აი და გულს გიმატებს ერთს. დაველოდოთ, როცა გვიმატებს. მე მომიმატა მეგობრებო. არ ვიცი თქვენ ყველა ძალიან გთხოვთ რომ ვიდეო დაალაიქოთ. დღევანდელ დღეს უნდა წავიდეთ რა თქმა უნდა სად? ქუჩების მოსაყოლოდ. ეს რა ოთახია და გეტყვით. აქ თავი რო შევიფარო ეს. ლოდსტოუნიც ვიპოვე და კომპასი დავკრაფტე. კრეატივიდან არ მითხრათ, თორე ეხა ნერვები ამეცხრება. აქ ძვირფას ნივთებს ვნახავთ. ნუ მაინც არმორები და რაღაცები არაა ძვირფასი. ამიტომ გადმოვიტანოთ, კაი. შემდეგში გადმოვიტანოთ რა. მომწონს მე როგორი არმორიც გვაქვს, ძალიან მომწონს, ვერ ვიტყუე ცუდია, არ ცუდი არ არის. წავედით ქვიშაზე. წავედით ქვიშაზე. წავედით. აი რა აქ ქვიშა. აი ამებს გამოვიღოთ. ბევრი ქვიშა არ მჭირდება. ვაიმ თუ იკივლა გული გამისკდება და მე შევიდინები. ავიღოთ. მეთქი ვაი ისიც რა. ერთი ვაი ისიც რა. ავიღოთ, ჰეი! დებილბარო. დებილო მეგობარო. კაი, ბევრი ცალი ავიღეთ, ამიტომ არ მინდა. ეს არ ვიცი რა არის, ჩანგმა გააკეთა და მეორე არის აქო ნინო. აქ ნინო კი არა, აქ არის მეორე. 44, რამდენი ამიღია? სტიკით შევწომ. ვარად სტიკით მოიწება ბიჭო. კაია ისე სტიკი. აბა კარგად. აქ მინდა ძმა რო ვიყო. რაღაცა ცულად გრძნობ თავს აქ. პრინციპში ბედროკ ტრაქტორი რო იყოს რა კაი იქნებოდა, ბედროკით ავაგდე ყველაფერს. იცი რას? ღია დატოვე ხო? აი კიდევ კაი სახელთო რომ მაქვს რომ სახელს გარეშე აუ ძველი ტექსტურები შუშის. ვაიმე დედას პიცა არ მახსოვს. ძველი ლავაც მახსოვს. კაი 1 ხო შემიძლია ფანჯრები გავაკეთო. 1 პეინები არ გვინდა რა რაღაც გლას პეინები. მაგისთვის გვხარჯავთ ეხლა ტყუილ უბრალოდ გლასებს რა. მოდი ჩვეულებრივ გლასი იქონია ადამიანი. პიანო. აი მოისე ეს გატეხე. ავიღოთ ჩვენ ვაიმე don't run მოდის ბიჭო. დიდი მონსტრი არის. დაალაიქეთ რომ გადავრჩე. აი ეს მომექო. წავიდა? ნიამ. წავიდა. აქ ორი. ვაიმე ხარი კილოს. მას ჩაუწიოთ მაგის კივი. ესე გული მისკდება ხოლმე. ვა! რაღაცნაირი დებილობა კივილი აქ რა. ვიღაც გოგო კნავის რა. აი ეს მაგარი არის ბათონი გავაკეთე აქ. ბუთონი. ბუთონი. მოიცა რა ვილაგერები დარჩნენ აქ? სოფელში კი არიან ვილაგერები? ველა-ფელაგერ. ეს გავუკეთოთ. ანუ სულ დაგლასული არ მინდა ეხლა სულ დაგლასული რო იყოს, მაგრამ ნუ მოკლედ მინდა რომ გლასებით იყოს. პროსტა შუშები არ მინდა. არა. ამას გავტეხავ. და აი აქ ჩავდებ აი ამას. ესე ლამაზი არის ძალიან. ძალიან ლამაზი არის, ძალიან. ამ მონსტრებზე ლამაზი არის მაინც აუბიჟურებს მოდელო. ორი. რუიტ პორტალში ყოველ წავიდა არ იყოს რა კომენტარებში დებილობები. კრეატივიდან აი მაგას აღარ ვიტყვი, რომ კრეატივიდან აღარაფერს არ ვშვები. ერთხელ გადავედი. ისიც რომ მტვინს მიჭამდნენ, მაგრამ ხო დავიძინებ, რატომაც არა. ღამე ახლა ფანჯიდან უყურო, ღამე ვინები არიან იქ. კუტუნები არიან. თუ შევიგინე ინსტინქტურად არ გაგიკვირდეთ. აი არ გაგიკვირდეთ, მეტიც არ მინდა რომ გაგიკვირდეთ. ახლა ამ მათ კივილს მოусმე ზუსტად, აი კი აპა. ანუ კი რა. ფუ რა გავაკეთე, ზუსტად ორი დავკრავს და. კაი რა მინდა ეხლა ამით გამეკეთებინა. 1 But we want some torch and ვართ გარეთი ნიგასვლელი. მანიანიანია. ეს ლამაზად იყოს რა. აი ეს ლამაზად იყოს რა. ხეები დაურგი წინ და აგრევე ამოსულა. What the fucking this? ვაიმე გამიჯერა. ვაიმე იქ ტორჩი ედო. მე შენ არ მიყვარ. კრიპერი ვის უნდა უყვარდეს? გადი ბიჭო, ორ დარტყმა, ორი დარტყმაში მოვყოლი. აი ზუსტად ეს მიგონა გამეკეთებინა და მომე. ჯობს სახლში მალე შევიდით, თორე რაღაცა სწავლები არ მოგვაკლდება. რაღაცა სწავლები მაინც დაიწყება რა. აი ძალიან ლამაზი არის, მართლა არ ვიტყუები. ეს იქნება ჩვენ სახლთან, ჩვენ სახლში დღეიდან. ძალიან ლამაზი სახლი მაქვს. ამას დავაჭიროთ. ყოველთვის. და მოკლედ არ ვიცი დღევანდელ ეპიზოდში რა ვქნა. დღევანდელ ეპიზოდში ის ქონა გასაკეთებელი, რომ რავი, შუშები კი გავაკეთე, მოვიპოვე, შუშების ვიყავი ახლა. დღევანდელ ვიდეოში ქეი სხვა შენი დედის დედა ვატურე. მეთქი არ გაგვიკვირდათ ხო ჩემ გინებებზე ხო. ძალიან ერები მეშლება და გული მისკდება. აბა რატო ენი წაიღეს? ეს აქ ჩავდოთ. რა ვქნა ბიჭო ამ ერთი გლასით? თუ ორი, თუ სამი. ვაიმე გამარეკინებს რა. აი რა ვქნა ამით? ერთი იდეა მოიცა რა გავაკეთო ეხა ამით? მონანიანია. მოიცა. One idea I have და ლამაზი იქნება მერე. აი ერთი იდეა მაქვს მოკლედ რა. აი ამებს ავიღებ. ბანანინინებს. აი ესე ავიღებ ამებს. ამებს მოიცა. ეხა რა გვინდა? აუ ბიჭო ნუ ჭედავს. აი ეს ჩავთხრი ამებს და მაინინგ, ეს მაინინგი არა ბიჭო. აი ესე ვიზამ. თუ გამოიწვება შუშები, ვაფშე ჯერ გამოიწვოს რა. რატომ აი რა. ვაიმე რატომ თქვენ არ გეუბნებით? ესე ვამბობ. აი ესე რო იყოს რა. 1 2 3. ო არა დედას ვიცავ არ მაგარი ლამაზი არის. ძალიან კაი რაღაც გავაკეთე. ვინც ეს გლასი აქ დამიდგა, კარგად იყოს ძმაო. მოდი, ბარემ აი აქაც გავაკეთებ, თორე არ უხდება აბა ისე. ხო მეგობრებო. აი მე რა ლამაზია, დედი. ოხ, ეს სილამაზე. Don't run. ტრაპეზი შემოშვა. ეს გლასის გამო არის? ტრაქტორში რომ არ მიშვებს ზუსტად? მე მგონი გლასის გამოა? კი, მე მგონი. არა. გლასის გამოა? არა. ვაი, რაღაც მუტაცია დამადო. რა მუტაცია? აუ, კაი ძმა. საწინ მიდიხარ. მოკლედ ადანო დღევანდელ ეპიზოდში რა გავქნა ბიჭო მაინც რა. აი აქ გლას მოდიხარ დებილობა. სულ ახლა წესი ჩავალთ. მოდი აი ეს უხდება რა, აი ეს მართლა უხდება. აუ ბიჭო, ნაჯახზე გადაცვალე. ეს მართლა უხდება. ეს მართლა უხდება მეგობრებო. ეს მართლა უხდება. ესე დავკვიდოთ ჩვენი კარი. ვიხუროთ. და კაი ეხა რა გვინდა ჩვენ გაკეთება. მოკლედ აი ეს ორი მოტეხე, მოკლედ. ჩადი აქ. მოიც. მერე არა. ხო რა, ეს ორი გათხარე, მერე ეს ამოთხარე და მერე გლასი აიღე და ეს ორი დადე, მაგრამ არ მაკეთებინებს. და აქ ვინ გითხრა უაკ პლანტი რო დაგიდო, ჰა ბიჭო. მოიცა, ესე ლამაზი არის? არა, ძალიან მე მართლა მოწონს. თითოს პიცა ვარ, არ ვტოვები. მოდი ერთი აქაც გავუკეთოთ, ერთი გლასების ტერიტორია გქონდეს. ბიჭო, გლასების ტერიტორია კი მაგრამ რა შუაშია და bro, მაგას ვერ ვგებლებ. აუ მოკლედ რა, ხო შეჭამა ამ დირტებმა ტვინი რა. აუ რა გავაკეთე. იმენა მაგარი გენიოსი. გენიოს სატიპი ვარ. იმენა გენიოსი. აუ ეხა მოიცა. ქობლსტოუნით რო გავაკეთო ერთი ულამაზო იქნება. ქობლსტოუნი ლამაზი არის. აი მე სპაიდერი იყო და გული გამიჰეთქა მეთქი. მონსტრები ხო არ მოდიან მეთქი. მაგაც ნახე რა უკვე თქო. რავი ულამაზო არა რა იყოს ქობლსტოუნით აბა. მეტი რა ვქნა. I don't know. რეფლინზე კომენტ. რამდენი გამოიწვა? ჩემი ფეხები. ხო ერო ჩავდო არის ზანს. ბიჭო, ქვალს რატო არ ვიყენებდი? ხო არ გამო რა დარგის იქით? მე კარგად მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი ჩვენი ეპიზოდი. და თუ კაი იყო და თუ მოგეწონათ დალაიქეთ, დღეს ვერც წავედით და მოკლედ Broken Dream 3 ცოტა მოგსაწყენი ეპიზოდი. აბა კარგად. შენს გამოგავედი ნუ.